ჩვენთან ერთად ამ გამოკითხვას თვალსადევნებდა თინა თინხიდაშელი, ქართული ოცნების ყოფილი მაღალჩინოსანი, ქართული ოცნების ერთ-ერთი თანადამფუძნებელი, ერთ-ერთი ხელმოწერი იმ გაერთიანებისა, იმ კოალიციისა, რომელმაც მისცა ხალხს კონკრეტული დოკუმენტით, თავდაპირველად 12 პუნქტით დაპირება, რომ ქვეყანაში პროცესები უკეთესობისკენ შეიცვლებოდა. აი დღეს ალბათ ფიქრობთ, რომ ასეთი რამ ცუცი ზმარშიც ვერ წარმოგედგინათ, რა ეტაპზეც მივედით და რა წერტილშიც ახლა ვიმყოფებით. ქალბატონო თინა, მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ზუსტად აი დაფუძნების დღეს თქვენს მიერ გაკეთებული განცხადება და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. გავიხსენოთ უბრალოდ ქართული ოცნების მოტივაცია, რა იყო მათი მოტივაცია. და რო გითხრათ, რა აერთიანებს ამ პოლიტიკურ პარტიას? ქართული ოცნება გასაგებია სახელწოდება. კიდევ რა ერთი? მარტო სახელწოდება წაიკითხეთ ამ ხელა 12 პუნქტიან დეკლარაციაში. არა მხოლოდ ამ პოლიტიკურ სუბიექტს, არამედ მთელ საქართველოს აერთიანებს ის ქართული ოცნება, რომელზეც დღეს აქ იყო საუბარი. დემოკრატიული საქართველო, ეს არის თავისუფალი სასამართლო, ქართული ოცნება, ეს არის თავისუფალი მედია. ქართული ოცნება არის, როდესაც მთელი საქართველო როგორც ერთი ადამიანი, საკუთარი პოლიტიკური შეხედულების და საკუთარი პოლიტიკური სიმპათიების მიხედვით, თავისი შეგნებული არჩევანით გააკეთებს არჩევანს და არა შიშით, ძალადობით, სამსახურიდან გათავისუფლების ან შვილის დაპატიმრების საფრთხის ქვეშ მყოფი. ეს არის დამთავრება ავტორიტარიზმის, მესიანიზმის საქართველოში. მთელ კოალიციაში არის დიახ, აბსოლუტური ჰარმონია იმ 12 სადამფუძნებლო პრინციპზე, რომელთაც დაფუძნა ქართული ოცნება. ქალბატონო თინა, როცა ჩვენ ერთად უყურებდით ხალხის გამოკითხვას, თქვენც აღნიშნეთ, რომ მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ყოფილიყავი რაღაცა სამთავრობო მედიის ჟურნალისტის როლში და აი რაღაცნაირად პოზიტიური პასუხები მიიღო ხალხისგან ამ 12 წლის განმავლობაში. განსაკუთრებით არ მოგიწიაო, რო გითხები. 5% სესხებზე რომ გაკითხებოდი მაშინ. აი თქვენც ასე გითხავთ, ერთი დაპირება მაინც შეგიძლიათ გაიხსენოთ, რომელიც ახლა აი ამ თქვენს კომენტარში ჩანდა. რა პრიორიტეტებით მოვიდა ეს გაერთიანება ხელისუფლებაში? ერთი მაინც შესრულდა. ხო, ის დოკუმენტი, რომელიც ეკრანზე ჩანდა, ეს არ არის პარტია ქართული ოცნების დოკუმენტი, ეს იყო კოალიცია ქართული ოცნების სადამფუძნებლო დოკუმენტი, რომელსაც კოალიციის ყველა წევრმა მოაწერა ხელი და რომელიც ხო იმ ძირითადი პრინციპების ერთიანობა, რის გამოც კოალიცია შეიქმნა. იქ რა თქმა უნდა ეს არ იყო იმ ტიპის დოკუმენტი, სადაც ან იაფსესხებზე ან მსგავს თემებზე იქნებოდა საუბარი, ეს უფრო სახელმწიფო როგორი უნდა ყოფილიყო იმის შესახები იყო განაცხადი და მთავარი მიზეზიც რატოც კოალიცია დაიშალა 2016 წელს იყო სწორედ ამ ფუნდამენტური პრინციპების და ამ სადამფუძნებლო პრინციპების ღალატი. ეს დაიწყო ყველაზე მკვეთრად, ამის ნიშანი გამოჩნდა და ეს საჯაროთა ცნობილია, ამიტომ ამაზე თავისუფლად შეგვიძლია ვილაპარაკოთ, არაფერს საიდუმლოს არ ვამხელე ხოლმე. მოსმენების კანონით, როდესაც რესპუბლიკელებმა ალტერნატიული კანონპროექტი შევიტანეთ, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლების მაშინდელმა უმრავლესობის პარტიამ გითხრა, რომ სააკაშვილი რომ უსმენდა ხალხს, ეს იყო ცუდი, იმიტომ რომ სააკაშვილი ცუდი კაცი იყო, მაგრამ აი ჩვენ კაი კაცები ვართ და ეხლა ჩვენ თუ მოუსმენთ, არაუშავს, ჩვენ ხო კაი კაცები ვართ. ეს დაიწყო ეს ყველაფერი, შემდეგ რა თქმა უნდა უკვე კულმინაციური იყო მურუსიძის ხელახალი დანიშნვა, როდესაც ეგ დღე არასდროს არ დამავიწყდება, მთავრობა გადიოდა დასამტკიცებლად პარლამენტში და მაგ დღეს გახდა ცნობილი ზუსტად იმ შეთანხმების შესახებ, რომელიც ივანიშვილთან ჰქონდა მურუსიძეს და პარლამენტში პრემიერს უსმენდნენ და მთავრობის საკითხი იხილებოდა და მე ეთერ-ეთერ დავდიოდი და მურუსიძის თაობაზე ვაფრთხილებდი ივანიშვილს. ამიტომ ეს იმ პრინციპების ღალატი და იმ პრინციპებიდან გადახვევა სამწუხაროდ 2024 წელს არ მომხდარა, ეს 2016 წელს. დაზუსტება მინდა, ეს ღალატად შეიძლება მივიჩნიოთ თუ მართლა ტრუკი იყო ბიძინა ივანიშვილმა თავიდანვე იცოდა, რომ ამ პირობების შესრულებას არ აპირებდა, უბრალოდ აი რაღაცა თვალის ასახვევად ჩაატარა ეს ტრუკი თქვენი, მათ შორის რესპუბლიკელების დახმარებით, ალასანიას დახმარებით, შექმნა რაღაც ილუზია, რომ ამ ყველაფრისთვის, ამ სრულებისთვის მზად იყო, მაგრამ შედეგი დღეს რა გვაქვს, რომ ის სისტემა გადაიბარა. მე პრაქტიკული ადამიანი ვარ და ეგეთ კითხვებს არც უსვამ ჩემ თავს და არც პასუხებს არ ვიძლევ. ყველაზე მთავარი ის იყო, რომ იმ წლების განმავლობაში
მოხდა ისეთი ამბები, ეცაღა ხომ გითხეთ რა შეძლო იმ ხელისუფლებამო, იმ 4 წელს განმავლობაში ძალიან ბევრი დაპირება შესრულდა. მათ შორის ასოცირების ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი, მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი დაიწყო, მათ შორის ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი, მათ შორის ჰაგის სასამართლოში დაიწყო, კონკრეტულად დაიწყო პროცესი რუსი მაღალჩინოსნების სამხედრო დამნაშავეების წინააღმდეგ, რომელიც წარმატებით დასრულდა, მაგრამ ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნით, ჩემი თავდაცვის მინისტრობის დროს გაიგზავნა ის დოკუმენტაცია, რომელიც მანამდე არ არსებობდა ჰააგის სასამართლოში. არ ვიცი რატო, ოღონდაც. Და ასევე მე კონკრეტულად ჩემი ის პირობა, რომელიც მე მაგ დღეს სწორედ მაგ შეხვედრაზე რაზეც ვისაუბრე, იმიტომ რომ მაშინ გახსოვთ თბილისის საკრებულოს წევრი ვიყავი და იქიდან გადმოყოლი პირობა მქონდა, ხოთშერ ეს დღეს გამახსენდა, აქამდე სულ არ მახსოვდა, იმიტომ რომ ქართული ოცნების კლიპი ვნახე პირველად და ქართული 2024 წელს ქართული ოცნების კლიპი იწყება კანონ პროექტით, რომელიც მე გავიტანე პარლამენტში დიდი ომით ქართული ოცნების უმრავლესობასთან, საბავშვო ბაღები უფასო გაქვთო, ამით იწყება ქართული ოცნების კლიპი და ეს ჩემი კანონ პროექტი იყო, იმიტომ რომ ეს ხო ჩემი დაპირება გიგულავას მიერ უზარმაზარი ფინანსური ვალდებულების დაწესებაზე თბილისელებისთვის, რომელიც თბილისის საკრებულოში მაშინ ვერ გავიტანეთ და შემდეგ პარლამენტიდან შევცვალეთ ეს გადაწყვეტილება. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ რა თქმა უნდა სამწუხაროდ კი მართალი ხართ 100%-ით გეთანხმებით ყველაზე ცუდ იმის მიუხედავად თავში რას ფიქრობდა ივანიშვილი და რა გეგმა ქონდა ტრიუკს ატარებდა, მართლა გულისხმობდა, საერთოდ არ მაინტერესებს ეგ. სტელობა, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ განსაკუთრებით საგარეო ფლანგზე იყო ძალიან წარმატებული. მე შემიძლია უფრო მეტი ვილაპარაკო თავდაცვის სეგმენტზე, თავდაცვის სფეროში. პირველად საქართველოში მოხდა, რომ ამერიკელებთან გავაფორმეთ ხუთწლიანი ხელშეკრულება, რომელიც არა საქართველოს შეერღებული ძალების სწავლებას უცხო ქვეყანაში სამხედრო ოპერაციების დროს ითვალისწინებდა, არამედ საქართველოს თავდაცვის ამოცანებისთვის. არასოდეს 2015 წლამდე საქართველოს ეს ხელშეკრულება არ ქონია. გავხსენით პირველი ერთობლივი ბაზა ნატოსთან ერთად ჯეიტეკი თბილისში საქართველოში და უამრავი სხვა რამ მოხდა, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ აღმოჩნდა ისეთი ტიპის ფუნდამენტი, რომელიც პროცესს სამუდამოდ შეუქცევაც გახდიდა და ხო ამდენი წელია 7 წელი გავიდა იმის შემდეგ და ქართული ოცნება ანგრევს ამ ფუნდამენტს, ანგრევს, ცდილობს რომ საქართველოს თავის ბუნებრივი განვითარების გზას ასდინოს და მე მგონია რომ ოღონდ შეგნებულად ანგრევს. არა, აბსოლუტურად შეგნებულად, მიზანი მიმართულად. ადრე მაგალითად დისმოდა შეფასებები რომ რაღაც უნიათობით და ასე შემდეგ. არა, არა, არავითარ უნიათობასთან საქმე არ აქვს. ამიტომ მაინტერესებდა ის სათავეები და მიმართულად, სისტემურად, ქმედითად ანგრევს საძირკვლის გამოცვლას ცდილობს, ანუ მარტო ზევიდან ზედაპირს კი არ ანგრევს, საძირკვლის გამოცვლას ცდილობს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ერთად ვუყურებთ soft power როგორ არის ქართულად? რატომ? soft power როგორ არის? ბილიძალა. ბილიძალის თი ახბოდიში ხთი. ბილიძალის ოპერაციას, აი პირდაპირ ბილიძალის სპეცოპერაციას საქართველოში, რომელიც ადამიანების გატეხვას, ადამიანებზე ფსიქოლოგიური ზეწოლას ემსახურება. აი ეს ამორალური კამპანია, რომელსაც ქართული ოცნება ეწევა ომის და მშვიდობის შეპირისპირებით, აბსოლუტურად ამორალური, არის ამისი ყველაზე საუკეთესო. აი მოტივაციები არ გაინტერესებთ, ანუ რადგან აი ჩემს პირველ კითხვას არა მართლა არ მაინტერესებს, არა შეიძლება მე ჩემს არ მივიჩნევ თორე ეს რამ მოხდა ივანიშვილის თავში, თუ ის თავდაპირველად იყო თანახმა რომ რაღაცა მართლა შეეცვალა სისტემა ამ ქვეყანაში, წავეყვანეთ დასავლეთისკენ, აი მე რა შეიცვალა თუ ამ მე არ მაქვს ეგ პროფესია რომელიც მოტივაციებს ირკვევს, მე ვარ ძალიან პრაქტიკული ადამიანი. რატომ არ არის მოტივაცია საინტერესო? არ მითქოს რომ არ არის საინტერესო, ჩემს არ არის საინტერესო თორე რა ვიცი, არის ხალხი რომელიც პროფესიული ინტერესს არის მოტივაციების გარკვევა. რადგან ამის უკან არ გაინტერესებს? არა, ამის უკან რადგანს მე ზუსტად ვიცი, ამიტომ ვამბობ რომ მოტივაციები არ მაინტერესებს. ამის უკან დგას ხელისუფლებაში დარჩენის, ძალაუფლების კიდევ უფრო გამტკიცების, ამ ფესვების კიდევ უფრო გაშვების, ქვეყნის როგორც რაღაცა შეპესეს საკუთარი უკანაბაღის მართვის ამოცანა. ეხლა ამ მე არასოდეს არ მითქოს რომ არასოდეს ამ წლების განმავლობაში მიუხედავად იმისა ჩემს ირგვლივ, ჩემს სამეგობროს რა აზრები და განწყობები აქვს, მე პირადად არასოდეს არ მითქოს რომ 24 საათი ვიღაცა ტელეფონზე ზის კრემლში და ურეკავს მიძინა ივანიშვილს როგორ უნდა მოექცეს, იმიტომ რომ მართლა არ მჯერა ამის.
განა ეს გამორიცხავს ამის შესაძლებლობას. ამერიკული წყაროების ინფორმაციით ნახავდით თქვენ რომ ბიძინა ივანიშვილი იღებს დავალებებს რუსული დაზვერვიდან. საერთოდ განა კი არ გამორიცხავს შესაძლებლობას. უბრალოდ იმის თქვა მინდა რომ მისი პირველადი მოტივაცია არის ძალაუფლების შენარჩუნება. და ამ მოტივაციას ხო ყველას ფასად და ამ მოტივაციას რაც დააკმაყოფილებს და ამ ამოცანას რაც დააკმაყოფილებს ყველაფრის ფასად მათ შორის სამშობლოს გაყიდვის ფასად. ამიტომ კრემლთან იმუშავებს. ამბობთ რომ ბიძინა არ არის რუსეთის კაცი. როდისკები რუსეთს მე ვთქვი რომ ყოველ დღე ტელეფონზე არა ის არის რუსული ამოცანის თავარი შემსრულებელი საქართველოში. ხო მაგრამ ეხა ამას აკეთებს თვით გადარჩენის ინსტინქტის გამო თუ რეალურად ემორჩილება რუსეთს. თვითგადარჩენა არ მithkoms, მე ძალაუფლებაში დარჩენის გამო. ხო. ეს მოკლედ. ესო გადარჩენასაც გულისხმობს, ანუ ძალაუფლებაში რჩება, გადარჩება, ასე წარმოუდგენია მას. თუ ვერ რჩება, ვერ გადარჩება. ზუსტად ისევე, როგორც 2007 წელს მიხეილ სააკაშვილიც ატარებდა თავიდან ბოლომდე რუსულ ინტერესს. და იმიტომ რომ მოსკოვიდან ურეკავდნენ? არა, იმიტომ რომ ძალაუფლების აბსოლუტურად რელევანტურია. იმიტომ რომ საქართველოში ყველა ხელისუფალი ნაბიჯების და ახლანდელი ნაბიჯების საქართველოს ყველა ხელისუფალი რომელიც ამ ქვეყანას დემოკრატიული განვითარების გზიდან აცდენს ემსახურება რუსულ ინტერესს და ზუსტად ეს ემსახურებოდა ამავე ამოცანას მაშინ როდესაც ევროკავშირი ჩვენ დააკრიტიკებს ეს რეალობაში სადაც ამერიკა სანქციებს აწესებს პაკეტები მოდის არჩერდება ევროკავშირი გვეუბნება რომ საერთოდ გავაჩერეთ ინტეგრაციის პროცესი და ასეთ რეალობაში იმიტომ რომ ვიდეოთ არას გეთახმებით აი რაღაც პარალელები ხა მიშას დამცველად რომ არ გამოვდგები იცით თქვენს პარალელი არის ძალიან მარტივი კიდევ ერთხელ გავიმეორებ ყველა ხელისუფალი რომელიც ამ ქვეყანას აცდენს დემოკრატიული განვითარების გზას ბუნებრივად ემსახურება რუსულ ინტერესს. მაგრამ კრემლის ინტერესი არის არ მოხდეს საქართველოს ინტეგრაცია, სრული ინტეგრაცია დასავლურ სამყაროში. საქართველო იყოს იმ მდგომარეობაში, როდესაც შეუძლებელი გახდება ევროკავშირის და ნატოსთვის ჩვენი წევრად მიღება. და ყველა ხელისუფალი, რომელიც ამ ამოცანას ასრულებს, ემსახურება რუსეთის ინტერესებს. რატომ ავართ ახლა უსაზღვრო კატასტროფაში და რუსეთის ინტერესებს ბიძინა ივანიშვილი დღეს ემსახურება, იმიტომ რომ თავი გადაირჩინოს, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს, თუ უბრალოდ ის ანგარიშვალდებულია მათ მიმართ და უბრალოდ შეუძლია მოტივაცია მაინტერესებს ისევ. რატო გამორიცხავს ეს ერთმანეთს? ანუ შეიძლება ეს იყოს ჰიბრიდი? ჩვენ ხო არ ვიცით მას რატომ არ შეუძლია. ერთიანი სისტემა, ერთიც და მეორეც? არა, ეს შეიძლება ეს რა მნიშვნელობა აქვს, რა შეიძლება ეს იყოს? ჩვენ ვართ რეალობაში. ბიძინა ივანიშვილთან და ამ ხელისუფლებასთან ერთად საქართველოს არ აქვს განვითარების შანსი. ბიძინა ივანიშვილის და ირაკლი კობახიძის ხელისუფლების ან კიდე რომ სხვა სახელი და გვარის მქონე მარიონეტ ხვალუზის დანიშნავს რა მნიშვნელობა აქვს პირობებში საქართველოს არ აქვს შანსი არც ევროპულ გზაზე დგომის, არც ნატოში გაწევრიანების და საქართველოს რჩება რუსულ უკანა ღობის ნაწილად. ის ხდება პუტინის მიერ მოგონილ, გამოგონილ მის გონებაში არსებულ ახალ საბჭოთა კავშირში. ამიტომ რაში მაინტერესებს მე ბიძინა ივანიშვილს, რა მოტივაცია აქვს, ვისი შეეშინდა, არ მისი არ შეეშინდა, ან ვისთან რა ანგარიშები აქვს, თვითონ არ ყიოს, თვითონ მან გადაწყვიტოს, მას ეშინოდეს, ან არ ეშინოდეს, ეს ჩვენი საქმე არ არის. ჩვენი საქმე ის არის, რომ დიაგნოზი დავსვათ და მე ქვეყანა გავათავისუფლოთ ამ უბედურებისგან. და წეგანო კითხვაზე მინდა პასუხი გაქცეთ, ხო არ გეგონოთ რომ გაგირბივართ კითხვიდან. მე სააკაშვილის და ივანიშვილის მართლობებს ერთნიშნულზე ვერ დავაყენებ, იმიტომ კი არა, რომ იმას ნაკლები უნარი ქონდა, რა მე ისეთ სიგიჟები და სისულელები ეკეთებინა, რაც კრემლს ბედნიერს გახდიდა. არამედ იმიტომ, რომ მიხეილ სააკაშვილი იყო აი პლატონისეული გაგებით პოლიტიკური ცხოველი. რაც მას წორ ინსტინქტებს კარნახობდა, როგორ უნდა გადარჩენილიყო პოლიტიკურად. და ბიძინა ივანიშვილი საბჭოთა პროდუქტია. მათ შორის ეს დიდი განსხვავებაა და დიდი ზღვარია. იმიტომ მოведით ამ კატასტროფაში. იმიტომ ეს ხელისუფლება დღეს ამერიკული სანქციების ქვეშ, რომ ესენი არიან ტიპიური საბჭოთა პროდუქტები. მიხეილ სააკაშვილი არ იყო საბჭოთა პროდუქტი, რა თქმა უნდა. ის იყურებოდა დასავლეთისკენ. უბრალოდ ისე მოწონდა თავისთავად ხელისუფლებაში, რომ გადაამეტა, ვეღარ გათვალა. ისეთ თრობაში იყო ძალაუფლებით, რომ სიგიჟეების კეთება დაიწყო.
ამ თვალსაზრისით კონდა მე მათ ერთ სიტყვაზე არ ვაყედებ. ოღონდეს არიშნავს არა თავისუფლებს მას იმ ბრალისგან, რომელიც ამ ქვეყნის ამ მდგომარეობაში ყოფნაში მიუძღვის, მაგრამ უფრო ცუდად იმიტომ ვართ სანქციების წინ, იმიტომ არის ჩვენი ურთიერთობები როგორც სახელმწიფოსი დასავლეთთან ესე დაბალ ნიშნულზე, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ ხელისუფლებაში დღეს ყავს ჩვეულებრივი საბჭოთა წარმონაქმნები, რომლებიც უბრალოდ სხვანაირად არიციან. ბიძინა ივანიშვილის პრობლემა იმასთან ერთად, რომ ძალაუფლების შენარჩუნებისთვის იბრძვის, იმაში რომ მას სხვანაირად გარდა საბჭოურისა არიცის, როგორ უნდა შეინარჩუნოს ძალაუფლება. ეს განასხვავებს მას წინა ხელისუფლებისგან, მათ იცოდნენ, მათ წიგნები ქონდათ წაკითხული, ისინი იცნობდნენ თანამედროვე სისტემებს. და ბიძინა ივანიშვილმა თვითონ არიცის და სხვას არ უსმენს. მისი მეუღლე უკითხავს. სხვა წიგნებს უკითხავს, არასწორ წიგნებს. გაბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვდით. თინა ხიდაშელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.